გენდერული დემოკრატიისთვის რესპუბლიკური პარტიის კონფერენციაზე პოლიტიკაში ქალების მეტ ჩართულობაზე ისაუბრეს. დისკუსია პარტიის თავმჯდომარე ხათუნა სამნიძემ გახსნა. ისაუბრეს კვოტირების პრინციპზე და საარჩევნო სიების დაბალანსებაზე. მთავარი იდეა არის ის, რომ პოლიტიკურმა პარტიებმა ქალებზე მეტი გათვლა გააკეთონ. Ფონდების შეფოთვის მიზანია რომ ვისაუბროთ ქალის როლზე პოლიტიკაში, რამდენად მნიშვნელოვანია რომ მეტი ქალი იყოს პოლიტიკაში, იყოს თანასწორობა, თანასწორად წარმოადგენენ ქალები და მამაკაცები პოლიტიკურ სპექტრში, პარლამენტში, სხვა სახელმწიფო ორგანოებში. სტატისტიკა მოგეხსენებათ. Ap 12%-ს აღწევდება ქალთა მონაწილეობა წარმოადგენლობით ორგანოებში და სხვა საჯარო ფუნქციების განხორციელებელ დაწესებულებებში. ეს არამხოლოდ ქალთა უფლებების შელახვაზე საუბრის საშუალებას ვაძლევს. არამედ გამოუყენებელ პოტენციალზე უნდა ვისაუბროთ ჩვენ. ეს ნიშნავს იმას, რომ საზოგადოებაში ძალიან ბევრი ქალი, რომელსაც პროფესიული და თავისი კვალიფიკაცია აძლევს საშუალებას იყოს ჩართული ამ პროცესში, არ არის ჩართული ამ პროცესში.